მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასე თემაზე საუბარი. ალბათ ბევრ ქალბატონს დაინტერესდება. რას აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება? აღარ უნდა გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ? აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა ვკითხოთ. ოშო ძენ ტაროს. Раз пикрот ჩაფიქრებული პიროვნება აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოდგმას თქვენკენ? Раз აპირებს. Аба ვნახოთ. Აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოდგმას. Раз пикрос, раз აპირებს. Ходит ჯერ შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, როგორ არის ეხლა? როგორი გრძნობებით დგას თქვენს მიმართ? Аба ვნახოთ. Როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მის გრძნობებს, მის ფიქრებს? მის გრძნობებს, მის ფიქრებს. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. აღარ აპირებს ნაბიჯის გადმოტკმას თქვენკენ? ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო მის ფიქრებს? აღარ აპირებს მართლა ნაბიჯი გადმოდგას? როდემდე აპირებს ესე, ხო? ვნახოთ, როგორ ხედავს. ძალიანაც უნდა ნაბიჯის გადმოდგმა ჩემოკარგო, მაგრამ თქვენგან ელოდება. თქვენგან ელოდება რაღაცა მუხტს. მუხტი სჭირდება მას, რომ გაბედოს და გადმოდგას ნაბიჯი. რაღაცა კონფლიქტი ჰქონდათ და როიტყვიან, აი თქვენგან გასულია. თქვენი ცხოვრებიდან გასულია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სულ არის გასული. აი ნახეთ, მისი დარდი, მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება თქვენს მიმართ. თქვენ მისთვის ძვირფასი ხართ, ახსოვ ხართ, ეფიქრებით. ფიქრობს თქვენზე. რომ გესმით, თქვენ ფიქრობს თქვენზე. მაგრამ თან როგორია, იცი? ძალიან პატიმოყარი ადამიანია და თავის თავს რაღაც აი ხელოვნურად უწესებს, რაღაცა კონტროლს, რომ არა შენ არ უნდა გადადგა პირველი ნაბიჯი. არა. თითქოს რა ვიცი, ჩამოართმევენ ჩინს. მოდით თქვენ სადეთ და უმესიჯეთ და დაურეკეთ რაღაცნაირად გაბედოს და გადმოადგას ნაბიჯი. ნახოთ, აბა რამდენად გაჭრის თქვენი აქტიურობა ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის ზოგადი საჯარო გაშლა ზოგადად ყველასთვის. და რომ გითხრათ, რომ ყველასთან მიმართებაში რეზონირდება მეთქი, აი ეს არ უნდა დაიჯეროთ ზუსტად, იმიტომ რომ ეს დაუჯერებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს. უფრო ზუსტი ინფორმაცია მიიღება პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რაზედაც ვიდეოს ბოლოს გეტყვით. ესე იგი, მოდით აბა თქვენი აქტიურობა, თქვენი ნაბიჯის გადადგმა რამდენად წაეხმარება ამ ადამიანის დაბრუნებას თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, თქვენი ნაბიჯის გადადგმა რამდენად წაეხმარება ამ ადამიანს ჩაფიქრებულ პიროვნებას, რომ დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში? ზოგ ცოტა ხვეწნა სჭირდება, ზოგ ბევრი ხვეწნა სჭირდება. Tu tkventi zvirpasi es adamiani. Ra mukhta mere ro daushat sheekhvetsot. Es chovrebis dinebas miqoba es adamiani. Gesmit da itsit rogor aris ro ikneba ikneba ar ikneba ar ikneba. Khom gesmit. Tu tkven daurekat daumesijebtan daurekat da dabadijebt mas an ragatsa is mova. Mova tkventan. აცნობიერებს ყველაფერს და მოვა, დიდი ალბათობით მოვა. დიდი პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს. მაგრამ თან რა არის, იცი? რომ დაბრუნდება, შეიძლება პრეტენზიები დაიწყოს და შეიძლება კიდევ გაიხსენოს ის კონფლიქტი. ხომ გესმით? შეიძლება გაიხსენოს ის კონფლიქტი და ამიტომ თქვენ მზად იყავით, რომ არაყვეთ, ხო? არაყვეთ და თქვენს არჩაებად აი ამ კიდევ რომ არ განახლდეს ეს კონფლიქტი და ეს საუბარი.
Modit nahot, aba, rugur hedavs, oșo centarot, când urtirtobis, gagzelebis, perspectivas. Când urtirtobis, gagzelebis, perspectivas. Când urtirtobis, gagzelebis, perspectivas. Rugur hedavs, oșo centarot, nahot, aba. Aris didi perspectiva, tunca, nahet zalien didi survilia, survili, șehvedris, zalien didi survilia, ca madamia, squentan șehvedris, da, oi rogorica webstavs, oi rogorica webstavs, runtavi arta imciros, trus iseunda șehvedra. Aris perspectiva, da, tkun șehvedrit, kideva zertvanic. Șehvedrit. Cero es utiotoba araris dasrulebuli. Გაგრძელდება. Მოდით შევეკითხოთ ბატონო, შევეკითხოთ აბა, რამდენად ბედია ეს ოშო ცენტარო, როგორ ხედავს ამ პიროვნებას, როგორ თქვენს მეორე ნახევრად, აბა ვნახოთ. დაოჯახების ამბავში, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ცენტარო ამ პიროვნებას თქვენს მეორე ნახევრად, როგორ აღიქვამს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პიროვნებას თქვენს მეორე ნახევრად, როგორ თქვენი მეუღლე, აბა ვნახოთ. Mi-si geve carte pe amovita, isa uțarie raria care s-a muza turameti argani, isa titkos i geve argani pe amovita, homav cehe, da asta. Nu, isa damiani nebaze mi obați hovrebis dinebas, tan picrops, tan undat quentan dabruneba, da siharuli gelit amadamian tan, magram nahet rahteba, itzit, quendruța conflicti mogevita tan pironebas tan hom. Mașin, თქვენ არ იყავით კმაყოფილი მისით. Და აი როი თქვენ თქვენი პრეტენზიები გადმოულაგეთ და თქვენი პრეტენზიები უთხარით. Ეს იყო სამართლიანი პრეტენზიები. Თუ ეს პიროვნება ისე-ვისე გააგრძელებს, ისე-ვისე თქვენთან მიმართებაში, აი ესეთ ისე დამოკიდებულებას თუ ისე-ვისე გააგრძელებს, თქვენ ისევ მოგივათ კონფლიქტი. Ხომ გესმით? Ისე რომ აი აქ როგორც აი ამ არკანებიდან, აი ამ კომბინაციიდან ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში როგორც ბედი, როგორც ბედი, ცოტა საეჭოა, ცოტა საეჭოა. Მოდით ვნახოთ აბა, ლენორმანს მინდა შევეკითხო მე. ლენორმანს მინდა შევეკითხო ბოლოს სიტყვა, აბა რა სიტყვის ლენორმანი, აბა ვნახოთ, რა სიტყვის. Am nahot ce ni le normani rasi tuis. Apar nahot. Tkveni urtiertobis ganvitarebis perspektiva. Tkveni urtiertobis ganvitarebis perspektiva. Anu saugrobt aset temaze. Raz picrops, ese damieni, agar picrops, nabijis gadmot gmas, tkenken, apa vnahot. Rogor hedavs Lenormani, am pirovnebis nabijebs tkvens mimart, gadmot gmos, apa vnahot. Ნახეთ ახლა რა ხდება. Ნაბიჯს გადმოდგამს. კი, ბატონო, ნაბიჯს გადმოდგამს, მაგრამ დაოჯახებას რა შეეხება, პერსპექტივა ნაკლებია, ჩემო კარგო. Პერსპექტივა ნაკლებია. Აქ ისე განლაგდა აი ეს არკანები. Ხო, კიდევ რა დავსვათ ახლა ჩვენ აქ რა შეკითხვა დავსვათ? Mm.
არის თუ არა პერსპექტივა, ვთქვათ, პერსპექტივა მაინც რა პრინციპში ძალიან გამოკვეთილად გამოვიდა ეს ინფორმაცია, რომ დაოჯახების პერსპექტივა ნაკლები დაბა, მოდით აქეთ შევეკითხოთ. Რა შეიძლება შეიცვალოს მაგალითად ისე, რომ დაოჯახების პერსპექტივა იყოს. Ეს არის საჯარო გაშლა, შეგახსენებთ, ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. Ვინც აირჩევს ვიდეოს, აი თავისი თითით რა, თავისი თითით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს და ვინც უყურებს და როიტყვენ ლატარიის პრინციპით, ის რაც მოხდება, აი მისია ეს ვიდეო. Გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ყველაზე რეზონირდეს, ამერადაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო მეტი ინფორმაცია, უფრო ზუსტი ინფორმაცია პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ესე იგი, ჩვენ რას ვშლით ეხლა? Რაზე ვშლით ჩვენ ეხლა? Перспектива მაინტერესებს მე, პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. Ამ პიროვნებასთან, ამ პიროვნებასთან პერსპექტივა, აბა ნახოთ დიდი ლენორმანით. დიდი ლენორმანის პასუხი რა იქნება, აბა ნახოთ. Перспектива რა იქნება? Ახაც იგივე კარტი ამოვიდა. Ესე იგი, ვინც თქვენ მისმენთ შემოკარგო, ესე იგი, ეს არის ურთიერთობა, რომელიც შეწყვეტილია რაღაცა კონფლიქტის გამო. Ამ პიროვნებას უნდა დაბრუნება, მაგრამ ბრუნდება, მე საბოლოო რეზიუმეს ვახტენ ახლა. ბრუნდება, მაგრამ ისევ ისეთი ის არ იცვლება, მოკლედ რა, ის არ იცვლება, ისევ ისე აგრძელებს ცხოვრებას თქვენს მიმართ ურთიერთობაში. Თქვენ არ იყავით მაგისი კმაყოფილი, ამ პიროვნების კმაყოფილი და იმიტომაც მოგივიდათ კამათი, ხო ესეა? Და ესე იგი, ისევ ისეთნაირად აგრძელებს ცხოვრებას და აი ეს უშლის ხელს თქვენს დაოჯახებას. მოგესმით, ეს უშლის ხელს. Როიტყვენ, აი თვითონვე კლავს თავისი საქციელით, თვითონ კლავს ამ ურთიერთობას. თქვენ გული არ დაგწყდეთ. ეს პიროვნება არ შეიცვლება. არ შეიცვლება და ამ პიროვნებასთან თქვენ არ ქონდეთ იმედი ოჯახის შექმნის. Არ ქონდეთ იმედი და თუნდაც ვთქვათ, იყოს პერსპექტივა, ხო? Აი ეს მაშინ უნდა შეეგუოთ მის ხასიათს. Თუ თქვენ შეგიძლიათ რომ შეეგუოთ მის ხასიათს, იბატონო ეს თქვენი საქმეა. ხო, აი ესეთი იყო ამ დიდი ნორმალის პასუხიც. Მოკლედ ყველანაირად ოშომაც, პატარა ლენორმანმაც, დიდმა ლენორმანმაც და დაამტკიცა და დააზუსტა, რომ ეს პიროვნება კი ბატონო ბრუნდება თქვენთან, ნაბიჯს გადმოდგამს, მაგრამ ის არ იცვლება თქვენთან მიმართებაში. Არა და არა, არ იცვლება. კონფლიქტი ისევ გექნებათ და მე გირჩევთ და ტაროც გირჩევთ, რომ მაინც და მაინც სერიოზულად ნუშეხედავთ ამ ურთიერთობას. მოგესმით, რომ გული არ გეტკინოთ, სერიოზულად ნუშეხედავთ. ძალიან ნუშეიყვარებთ ამ პიროვნებას. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო. ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს გაშლა, ასე ვთქვათ. ოშო ძენ ტარო გავშალეთ, პატარა ლენორმანი გავშალეთ, დიდი ლენორმანიც გავშალეთ. მოკლედ ყველანაირად მოგაწოდეთ პროგნოზები და ინფორმაციები, ხო? აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი ასეთ თემაზე. რას აპირებს? ნაბიჯის გადმოტმას აღარ აპირებს ჩაფიქრებული პიროვნება? ამის პასუხად მივიღეთ. ძალიანაც კარგად აპირებს, მაგრამ დაოჯახების პერსპექტივა ძალიან დაბალია. დაკმაყოფილდით იმ ურთიერთობით, რა ურთიერთობაც გექნებათ, მაგრამ როგორც ასეთი ოჯახი, ოჯახით, აი ერთად ერთჯერ ქვეშ თქვენ ბედნიერი ვერ იქნებით მასთან. ვერ იქნებით მისი ხასიათიდან გამომდინარე, მისი ხასიათიდან გამომდინარე. თუ თქვენ იმდენს იმუშავებთ, რომ ის წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე, მაშინ კი ბატონო, ეცადეთ მაშინ თქვენ შკუაზე წამოიყვანოთ, მაგრამ წამოვა? აი ეს არის საკითხავი. ეცადეთ. სიყვარული ყველაფერს შეძლებს, სიყვარულით ყველაფერს გავაკეთებ და ყველაფერი შეუძლია ადამიანს, უგონდეთ, უყვარდეთ, ხო? კარგით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა.
personalurat aros cartis gashlis msurvelebisvis shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343 vimeurep 599577343 da amerikets dami mesijet whatsappshi vibershi gavshalot datkmul dros me dagirikot videos arit gavshalot taro tkvens თქვენი ვერ შეკითხების საფუძველზე მიიღებთ თქვენს შეკითხვებზე პასუხებს ამ ინფორმაციით შეიარაღდებით და უფრო ფრთხილად იქნებით მოცემულ სიტუაციაში გაიგებთ ბევრ რამეს რაც არიცით და სინამდვილეში უნდა იცოდეთ კარგით გისურვებთ ბედნიერებას ჯანმრთელობას კარგად ყოფნას მომავალ შეხვედრამდე